გამოიყენეთ ავტომწარმოებლის მიერ რეკომენდებული სალონის ფილტრი. შეცვალეთ სალონის ფილტრი ყოველი 15,000 კილომეტრის გავლის შემდეგ. გაითვალისწინეთ ავტომწარმოებლის მოთხოვნები და რეკომენდაციები. თუ კი ჰაერის დინება ავტომობილის ინტერიერში შემცირებულია, შეცვალეთ სალონის ფილტრი ვადაზე ადრე. ავტომობილის სახელმძღვანელოში ნახავთ, სად მდებარეობს სალონის ფილტრი თქვენს მანქანაში. ის შეიძლება იყოს კაპოტის ქვეშ ან ინტერიერში. ინტერიერში სალონის ფილტრი განთავსებულია ან სანივთე უჯრაში, ან ცენტრალურ კონსოლთან ახლოს, იატაკთან, მძღოლის და წინა მგზავრის მხარეს. შესაძლოა დაგჭირდეთ რამდენიმე კომპონენტის, ასევე სალონის ფილტრის ხუფის მოხსნა. არ დაატანოთ ძალა ელემენტების მოხსნისას, რადგან ასე შეიძლება დეტალები დააზიანოთ. როდესაც სალონის ფილტრი თავისუფლად ხელმისაწვდომი გახდება, ამოიღეთ ფრთხილად. ეგეთა მოტორსი გირჩევთ, არ შეეცადოთ ფილტრის გაწმენდას და მის ხელმეორედ გამოყენებას. ამან შეიძლება გავლენა იქონიოს თქვენს მანქანაში შემომავალი ჰაერის გაწმენდის ხარისხზე. გაასუფთავეთ სალონის ფილტრის კორპუსი. დააკვირდით ჰაერის დინების მიმართულების მაჩვენებელს სალონის ფილტრზე. გადაამოწმეთ ფილტრის სწორი მდგომარეობა, არ უნდა მოიკეცოს. ჩასვით ახალი ფილტრი თავის ადგილზე მყარად, დაამაგრეთ კორპუსის ხუფი. დაამაგრეთ ყველა კომპონენტი და ნაწილი, რომელიც ფილტრის შეცვლამდე მოხსენით. ჩართეთ კონდიციონერი ან კლიმატ კონტროლი. ეს საჭიროა, რათა დარწმუნდეთ, რომ სისტემის ყველა კომპონენტი გამართულად ფუნქციონირებს. სულ ეს არის. თქვენს ავტომობილში სალონის ფილტრი გამოცვლილია.